ეს არის სიმულატორი, რომელზეც შეგიძლიათ ისწავლოთ ნაკერის დადება მფეთქავ გულზე. მისი მოძრაობები რეალურ გულის ფეთქვასთან არის ძალიან ახლოს და შესაბამისად ახალგაზრდა ქირურგებს აძლევს საშუალებას, რომ ივარჯიშონ თავიანთი კერვის ტექნიკაში იმ ოპერაციისთვის, რომლის დროსაც გულის მომმარაგებელ სისხლძარღვზე, ანუ კორონარულ სისხლძარღვზე ხდება სხვა დამატებითი ვენური ან არტერიული სისხლძარღვის მიკერება, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ აი სწორედ ასეთი შევიწროებული სეგმენტების შემოვლითი გზით გულის კუნთს პირდაპირ აორტიდან მიეწოდება სისხლი. როგორც წესი, მსგავსი ოპერაციის დროს გული ჩერდება და ასე ხდება სისხლძარღვების ერთმანეთთან მიკერება, თუმცა კონკრეტული პაციენტების შემთხვევაში, რომელთა ამ ხელოვნური სისხლის მიმოქცევაზე გადაყვანა ზედმეტად სარისკოა, მაგალითად იმ შემთხვევაში თუ აორტა ზედმეტად სკლეროზირებულია, ან პაციენტს ბევრი მძიმე ქრონიკული დაავადება ერთდროულად აქვს. მსგავსი პროცედურის ჩატარება მოითხოვს წარმოუდგენლად დიდ პროფესიონალიზმს და ტექნიკას, რადგან წარმოიდგინეთ, ეს სისხლძარღვები არიან დაახლოებით 3-დან 4 მილიმეტრამდე დიამეტრის. მათი ერთმანეთთან მიკერება შეზღუდული დროის პერიოდში და თან ისე, რომ ისინი ჰერმეტულად იყვნენ დახურულები, დამერწმუნებით, რომ ძალიან რთული რამ არის. შენ კი თუ გაინტერესებს სამედიცინო კონტენტი, დაალაიქე ეს ვიდეო და გამოიწერე არხი.